Anagi Development is ახალი საცხოვრებელი კომპლექსი, Park Home Saburtalo-ze, Vazha-Pshavelas გამზირის მიმდებარედ, Metro Delisi-დან მხოლოდ 300 მეტრის დაშორებით, გაზაფხულის ქუჩაზე მდებარეობს. Კომპლექსში მოხვედრა შესაძლებელია როგორც გაზაფხულის, ასევე Mamia Gurielis ქუჩიდან. Park Home Saburtalo არის შესაძლებლობა ისხოროთ ქალაქის ცენტრში, დამოდროულად, რეკრეაციასთან ახლოს. Anagi Development-მა თავისი უნიკალური კონცეფციით მომხმარებელ შესთავაზა გარემო, სადაც სახლის ტერიტორიიდან გაუსვლელად შეძლებენ განიტვირთონ, გაერთონ და იმუშაონ კიდეც. Park Home Saburtalos სარეკრეაციო სივრცე ჯამში 6000 კვადრატულ მეტრამდეა. Კომპლექსის წინ მდებარე 4000 კვადრატულ მეტრ ფართის პარკის გამწონებაზე მშენებლობის დასრულების შემდეგ Anagi Development-ის იზრუნებს. Complexis თანამედროვე სტანდარტებით მოწყობილ 4 დონიან მიწისქვეშა პარკინგში მოხვედრა შესაძლებელი იქნება ორი დამოუკიდებელი ჩასასვლელით, როგორც გაზაფხულის, ასევე Mamia Gurielis ქუჩიდან. Park Home Saburtalos ინფრასტრუქტურა მოიცავს საბავშვო და სპორტულ მოედნებს, ლობის, ფიტნეს დარბაზს, საბავშვო და 25 მეტრიან აუზებს, კომერციულ და საოფისე პარტებს. Park Home Saburtalos მომავალი მობინადრეები არასდროს შეწუხდებიან მეზობლების რემონტით გამოწვეული ხმაურით თუ დისკომფორტით, რადგან აქ ბინები ბარდება სრული რემონტით, რომელიც მოიცავს იტალიური სამზარეულო სავრის, ჩაშენებული გასკურით, ღუმელით და გამწოვით, სრულად მოწყობილ სველწერტილებს და გათბობის სრულ სისტემას. დაგვიკავშირდით.